მოგესალმებით, დია ჯიზე, ზურა ყიფშიძის შვილი, ლენუკა ყიფშიძე, მამის ახლანდელ მდგომარეობაზე, პრაიმ ტაიმზე საუბრა. 58 წლის მსახიობის ქალიშვილის თქმით, მამაზე მიშა გომიაშვილის გარდაცვალება მიმოქმედა, პლუს ამ ზურა დროებით თეატრში არ თამაშობს, რადგან სპექტაკლები შეჩერებულია. მე ვთვლი, რომ ზურას ზოგადად ასაკი არ ეტყობა, რაც წლები ემატება, მით უფრო კარგად გამოიყურება. ახლა ძალიან მოტეხილია, მიშა გომიაშვილის წასვლამ მასზე ძალიან იმოქმედა. ყველაზე მეტად ისკლავს, რომ არ თამაშობს, ამ დროს ვერ ვცნობ, რადიკალურად იცვლება, როდესაც თავის საყვარელ საქმეს არ აკეთებს. აცხადებს ლენუკა ყიფშიძე პრაიმ ტაიმთან საუბარში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.